ახლა უკვე დავიწყოთ საუბარი ზაზა ბიბილაშვილთან ერთად. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა სტუმრობისთვის. ეს გამოხმაურება რას ხატყობს ღარიბაშვილის შემთხვევაში? გასაგებია, რომ ირაკლი ღარიბაშვილის რიტორიკა გაუარესდება, არ გაუმჯობესდება არც ერთი მიმართულებით და ამის ილუზია არავის აქვს, მაგრამ სამწუხაროდ ის არის ოფიციალური თბილისის ოფიციალური წარმომადგენელი. ამიტომ რა უთხრა პარტნიორებს ღარიბაშვილმა და როგორი პასუხი დაუბრუნეს ჩვენმა მეგობრებმა? Პირველ რიგში ნამდვილად არ იყო მოულოდნელი ის, რასაც ღარიბაშვილი ლაპარაკობს. ეს რიტორიკის ესკალაცია და ნელ-ნელა უფრო ცხადყოფა იმისა, რომ ეს ხელისუფლება თავის შინაარსით არის არაპრორუსული, არამედ რუსული, ეს იყო ძალიან მიზანმიმართული, თანმიმდევრული პროცესი. შესაბამისად, ალბათ ჩვენ უმეტეს ჩვენგანც, ვინც ამ პროცესს ბოლო 11 წელი აუყურებთ, არაფერი არ გაკვირვებია, თუმცა სუბიექტურად ჩემთვის მაინც რაღაცნაირად დამტკვრნველი იყო, როდესაც ადამიანი, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჰქვია, ზის იქ პოდიუმზე და მას უბრალოდ დასცინის წამყვანი და დასცინის აუდიტორია. აი უყურებენ როგორც მიკი მაუსს, არ ვიცი, ბოროტ მიკი მაუსს, რომელსაც უბრალოდ აი დაუჯერებელია, რომ ამ კაცს ჩააცვეს, დაახურეს, პრემიერ-მინისტრი დაარქვეს და ქვეყნის საუბრით სახელით ალაპარაკებენ. მე მინდა დაუბრუნდო იმას, თუ აი რას ამბობს ღარიბაშვილი. ღარიბაშვილი არ არსებობს როგორც პოლიტიკური ფიგურა, როგორც პოლიტიკოსი, ის არ არსებობს. არსებობს ბიძინა ივანიშვილი, არსებობს ოლიგარქი, რომლისთვისაც ღარიბაშვილი არის, რაც გინდათ ის დაუძახეთ. და ეს რაც გინდათ ის დაუძახეთ, დღეს ევროპის შუაგულში ამბობს იმას, რასაც უნდა ამბობდეს პუტინი. რასაც ამბობს პუტინი და ლავროვი და პესკოვი და სიმონიანი და სხვანი, მაგრამ მათგან ამას აღარა აქვს ფასი, ხო? საქართველოდან წასული, აი ამას ვთქვი, რომ საქართველოს სახელით ილაპარაკონ იგივე, რომ აი გინდათ ნატოს გაფართოება, მაშინ ეს იქნება. ეს არის აი როგორ ვთქვათ, რაღაც აი ქრესტომატიული ღალატი. ამას ადრე რომ ამბობდით ხოლმე წლების წინ, რაღაცნაირად ყურს წვიდა, ბევრისთვის ცოტა არასაკმარისად სვეცკი ტერმინი იყო, ხო? აი კოლაბორაციონიზმი ხომ არ არის და ქვეყნის ინტერესებს ხომ არ თმობ და არა, ღალატია ეს პირდაპირ. აი რასაც ბავშვობაში ვსწავლობდით, ხო? რაღაც შავთეთ ფილმებში როგორ ანახებდნენ მოჭუტული თვალებით, რო ჩან შადიმან ბარათაშვილი, აი ეს არის. ამაზე მეტი კი არისო, ეს არის რაც დღეს ჩვენ თვალწინ ხდება. რა უნდა გავაკეთოთ? მოდი ასე ვთქვათ, ვისწავლოთ საკუთარ შეცდომებზე პირველ რიგში. მათ შორის იმაზე, რომ ორაზროვნება, ბუნდოვანება საქმეს არ წაადგება. ხანდახან შეიძლება უხერხული იყოს, ხანდახან შეიძლება ბევრად მეტი ახსნა დაგჭირდეს, ბევრად მეტი დარწმუნება დაგჭირდეს ჩვენი პარტნიორების, ხო? იმიტომ რომ ვიღაც არ იყოს მზად იმის გასაგებად, რაც ჩვენთვის აშკარაა, მაგრამ ისთვისაც სხვა შეიძლება 5 წელი დაჭირდეს ან 10 წელი იმის დასანახად, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი სწორი იყო, ხო? აღმოჩნდა, რომ ივანიშვილი არის რუსი ოლიგარქი, რომელიც მიზანმიმართულად იდგა ამ გზაზე. ეხლა ჩვენთვის დღევანდელი გაკვეთილი რა არის? აი მაგალითად ესეც საოცარი ნაწილი იყო ამ ინტერვიუსი, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილს დეოლიგარქიზაციის მნიშვნელობაზე კითხეს და მან დაიწყო დავით კეზერაშვილზე საუბარი და ეს მოდერატორმა, პანელის მოდერატორმა მას შეახსენა, რომ მე სულ სხვა ადამიანზე დავფიქრდიო და სულ სხვა ადამიანზე მქონდა საუბარი. ანუ გასაგებია, რომ ღარიბაშვილი უარყოფს, მაგრამ დასავლეთში ვის აღიქვამენ ოლიგარქად, ესეც ხომ ძალიან აშკარაა და ამიტომ კარგად იციან, რომ ამ ოლიგარქის ხელდასმული პრემიერი საუბრობს ახლა ირაკლი ღარიბაშვილის სახით ამ ფორუმზე. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ვიმეორებ, არც ღარიბაშვილი და არც ერთი სხვა ადამიანი, რომელიც დღეს საქართველოს სახელით ლაპარაკობს, არ წარმოადგენს პოლიტიკოს. ამ ადამიანებს არ აქვთ არანაირი პოლიტიკური წონა, აი ცოტა კი არა, ნულოვანი პოლიტიკური წონა აქვთ. აი დღეს მაგალითად პაპუაშვილი არის პარლამენტის თავმჯდომარე, ხო? ხვალ რომ ივანიშვილმა თქვას, რომ ხვალ შენ აღარ იქნები ამ თანამდებაზე, ხვალ პაპუაშვილი იქნება არავინ. და ბევრი პარლამენტის თავმჯდომარე გამოიცვალა ქართულიოსნების ხელისუფლებამ. არა, პარლამენტის თავმჯდომარე, პარტიის თავმჯდომარე და ასე შემდეგ. იგივე არის ღარიბაშვილი, ხო? ღარიბაშვილს შეატყობინა თავისი ადმინისტრაციის უფროსის მეშვეობით, რომ დღეს შენ უნდა გადადგეო. მაშინ, როდესაც მილოცვებს ამზადებდა და თავის ოჯახის ფოტოები ქონდა დაბეჭდილი და უთხრეს, რომ შენ უნდა გადადგეო. და ნუ იბუზღუნა ერთი დღე იმ ბიჭმა, მაგრამ იმ ბოლო და მაშინ შეხვდა ივანიშვილი, რასაც ახთა გახსოვთ, ეძახდა ბიჭი, რომელსაც ორჯერ არაფრის გამეორება არ ჭირდება. და აი ამ ბიჭმა, რომელსაც ორჯერ არაფრის გამეორება არ ჭირდება, დღეს ბოლოს გითხარ, რომ მე ჩემი დიდების ზენიტში მივდივარო. მაგრამ ნუ ეს წარსულია მაინც და ვიმეორებ, ჩვენ დღეს ანალიზი აღარაფერს არ გვაძლევს. ღია კარის მტრევაა იმის ტკისება, რომ ესენი რუსები არიან. რა უნდა გავაკეთოთ? ერთი ახლა რაზეც ხატია მისაუბრავ, ესაუბრები, ვეთანხმები და წადია ჩვენს უმეტესობა ჩვენგანი ვცდილობთ, რომ ზუსტად ეს ვაკეთოთ, იდეოლოგიურ ომში გავიმარჯოთ, პროპაგანდისტულ ომში გავიმარჯოთ, კლიშეებით მოვიკოთ, არც ერთი სიტყვა არ დავთმოთ, არაფრის გამო ბოდიში არ მოვიხადოთ, რაზეც ბოდიში არ არის მოსახდელი, ყველაფერი კონტექსტში ჩავსვათ. ეს არის ის მთავარი, რაც მიგვიყვარს თავალ შედეგამდე. ნახეთ, მარტის აქციების დროს ჩემთვის პირადად მთავარი გაკვეთილი იყო ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ უკანასკნელი
აი ამ მოვლენების შედეგად ხელისუფლებას მოუწია რუსული კანონის უკან გაწვევა, მოუწია რა თქმა უნდა ქართული ხალხის აქტიურობის შედეგად და უცხოეთიდან განხორციელებული ძალიან პირდაპირ ზეწოლის შედეგად, ხო, მათ არც ერთი ადამიანი არ დაუკარგავთ. Არც ერთი ადამიანი არ გამოჩნდა მათ შორის სინდისიერი, ვინც იტყოდა, რომ იცით რა, მე მცხვენია, მე არ ვარ მოღალატე, მე არ მინდა, რომ ამ საქმეს ვაკეთებდე, რაც აშკარად ანტისახელმწიფოებრივია. აი ნახეთ, გასაგებია, თქვენ საუბრობთ იდეოლოგიურ რომზე, რაც არის მნიშვნელოვანი, მაგრამ არის თუ არა საკმარისი დავაზუსტებ თუ შეიძლება, იმიტომ რომ იგივე რუსული კანონის შემთხვევაში, რომელიც უკან გავაწვევინეთ ქართულ ოცნებას, შემდგომი საფრთხების პრევენცია ვერ მოხდა. პირდაპირი ფრენები, უვიზო მიმოსვლა, ანუ მაინც მივიღეთ უფრო სავალალო შედეგი, ხო? გეთახმა, ზუსტად ამაზეა საუბარი, ანუ ჩვენი გაკვეთილი რა უნდა იყოს მეთქი? გაკვეთილი უნდა იყოს ის, რომ არამხოლოდ გაიწვიონ და უშოთ ასეთი კანონი, არამედ სრული დემორალიზება მოხდეს პლანკის. წარმოიდგინეთ, მას შემდეგ რაც ქართულმა საზოგადოებამ დამსახურებულად შეარქვა 76 ადამიანს, ვინც პირველად ხელი აწია მოღალატეები, ორი ადამიანი გამოვიდა და თქვა, აი უკვე მთელი საქართველო რო დედასაგინებდა ამათ, ხო? ორი გამოვიდა და ჩვენს გვაგინეთ, ჩვენს თქმა მივეცითო. ანუ იმის მაგივრად, რომ აი ეს დანარჩენი 76 ჩამოშლილიყო, სახში რომ მიდიოდნენ, აი ცოლშვილი დახვედროდათ ან ქმარშვილი და ეთქვათ, რომ რას ჩადიხარ, მომავალს რატომ პარავ, ქვეყანას რატო ღუპავ, ხო? აი ორი ადამიანი კიდე გამოჩნდა და მეც ხმა მივეცი და მეც მაგინეთო, ხო? ჩვენ უნდა მოვნახოთ გზა, რომლის მეშვეობითაც აი ეს რუსული ძალა ჩამოიშლება. ძალიან მარტივია სინამდვილეში ამის გაკეთება, უნდა ვიყოთ თანმიმდევრულები და იმის გათვალისწინებით, რომ ეს ძალა რეალურად საქართველოში არის 15-20%-ია, მეტი კი არ არის. ეს არის ძალა, რომელიც უკანას დგას, რა ვიცი, რუსული სპეცსამსახურები, ვითომ ქართული სუსი, რომელიც იმის მაგალითად, რომ ქვეყნის უსაფრთხოებას უზრუნველყოფდეს, ჩვენ გვითვალთვალებს და ჩვენ უგვაკონტროლებს და ოკუპირებული ტერიტორიების შემთხვევაში ცხელი ხაზის გახსნით არის შემოფარგული, ხო, რაღაც პრეს ცენტრად არიან ქცეული, რომ აი გაიტაცეს მორიგი მოქალაქე და გავხსენე ცხელი ხაზი, რას მელაპარაკები? სუსი ამისთვის არის? ცხელი ხაზი შეიძლება ტელევიზიამ გახსნას, რომ ინფორმაცია მიიღოს. სუსი ცხელ ხალხს არ უნდა ხსნიდეს. სუსი მტერს უნდა ებრძოდეს და უნდა უპირისპირდებოდეს, მაგრამ მათთვის მტერი ჩვენ ვართ. ქართული საზოგადოებაა მტერი, იმიტომ რომ იქით არის რუსეთი, ხო? შესაბამისად, ჩვენ აი ეს ძალიან პატარა ხუნტა, მართლა ხუნტა, იმიტომ რომ უკვე ჩვენ ხო აღარა ვართ, დე მე და თქვენ და ჩვენ ხო აღარა ვართ ჭყალებში რადიკალები. ალექსანდრა ჰოლ-ჰოლი დიდი ბრიტანეთის ელჩი იყო, ხო? ანუ გამოცდილი პატივსაცემი დიპლომატი. ღალადზე საუბრობს. ქართველი ხალხის ღალადზე საუბრობს, ხო? კარბილტი ამ სოფლიო დიპლომატიის მართლა ბუმბერაზე ადამიანი. ერთხელ მოუხდა ღარიბაშვილთან დაპირისპირება და იმდანად გამოვიდა წყობინა, რომ დატვირთა ეს ტიპიო სახელი და გვარიც არ აკადრა. ეს ტიპი რელსებიდან აღა დასული და შეკეთებას არ ექვემდებარებაო. შესაბამისად, ეხა რამდენიმე რამეა მოსამოქმედებელი, ადგილზე ვიმეორებ, უნდა ვიყო ძალიან თანმიმდევრული, ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აი სუფთა ადამიანურ დონეზე აი ამ ხალხმა, ვინც ჩვენ მომავალს ყვარავს, მართლა ისტორიულად ყვარავს, ესეთი რაღაც არ მომხდარა, ხო? ვერ შეძლოს, ვერც ქუჩაში გავლა, მიმეორებს უფრო მორალური თვალსაზრისით, ვერც ოჯახებში დაბრუნება, საკუთარმა შვილებმა უნდა უთხრან, რომ რატომ აკეთებ ამას мама, დედა თუ ვინც არიან, ხო? რატომ მიკეთებ მე ამას? ღარიბაშვილის შვილი პენსილვანიაში რო სწავლობს, ან სხვები სადღაც ზოგი სად არის მიმოფანტული და ზოგი სად, ისინი უნდა იყვნენ ამის ავანგარდში, ხო? და ამისთვის ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, უნდა მოვითხოვოთ ის, რომ დასავლეთი დაგვეხმაროს, აქ აღარ არის კეკლუცობის დრო, აღარ არის ნეიტრალიტეტი ეს დრო. დღეს საქართველოსში მიდის დასავლეთ რუსეთ დასავლეთის ომი. აი ჩვენ ფონზე, ხო, ჩვენ ხო ვითომ აი რაღაც შვიდი გარემო გვაქვს, სტუდიაში ვზივართ. აი წარმოიდგინე, პარალელური რეალობაა და ფონად მიდის ეს ომი. და ამ ომში საქართველოს ხელისუფლება, ის ხალხი, ვისაც საქართველოს ხელისუფლება ქვია, არის რუსეთის ინტერესების გამტარებელი თანმიმდევრულად, მიზანმიმართულად, ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერს აკეთებენ ამისთვის და უბრალოდ აი ისტორიულ კონტექსტში რო ჩავსვათ ეს ყველაფერი, დამოუკიდებელი საქართველო ამ ჯერზე არის 32 წლის. მანამდე პირველი რესპუბლიკა 3 წელი არსებობდა, ხო? აი 35 წლის განმავლობაში ასეთი რამ არ მომხდარა. ანუ ცუდი ხელისუფლებაც ყოლია, რა ვიცი, 90-იან წლებში ჩემი გადმოსახედიდან კატასტროფული ხელისუფლება ყავდა, მაგრამ ამასთან შედარებით იყვნენ დავით აღმაშენებლები. ამასთან შედარებით ვიმეორებ. რატომ ვარ ყავს 4 სანქცირებული მოსამართლე? დასავლეთმა დაასანქცირა და ძალიან მალე დაგვავიწყდა ეს სამწუხაროდ, ხო? აი დემორალიზების პროცესში გადავატარე, თითქოს ერთი მორიგი ნიუსი იყო, ეს ყოველდღე უნდა ვატრიალოთ. 4 სანქცირებული მოსამართლე ყავს. ადამიანები, რომლებიც დაასანქცირეს და მათი ოჯახის წევრები დაასანქცირეს, იმიტომ რომ ისინი ძირს უთხრიან სასამართლო სისტემას და ისინი ეჭმიტანილები კი არა, მათ წვლილი აქვს შეტანილი სასამართლოს პოლიტიზებასა და პოლიტიკურ კორუფციაში.
ასეთი რამ არ მომხდარა. არ მომხდარა, რომ ერთი ხელისუფლების პირობებში, ანუ ორი დემარში გაეკეთებინოს ევროკავშირის 27 ქვეყანას. დემარში, ვიმეორებ. არ მომხდარა, როცა თავრობა ევროკავშირის პასუხობს, ეუბნება, რომ აი თქვენ რაღაცა გინდა და ჩვენ ამას არ გავაკეთებთ. და სულის კეთება ზაზა ეს დემარში ყოფილა მოსალოდნელი, იმიტომ რომ წინა გადაცემაში გრიგოლ გეგელიამ თქვა ასეთი რამ, რომ მე მქონდა პარტნიორებთან კომუნიკაცია 24-25 მარტს ირაკლი ღარიბაშვილმა კითხა პარტნიორებს, რომ მე რომ რუსეთთან ფრენები აღვადგინო, საქართველომ რომ რუსეთთან ფრენები აღადგინოს, როგორი იქნება თქვენი პოზიცია და ხისტი უარი და ხისტი დაგმობა მიიღო მან პარტნიორებისგან, ანუ საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცოდა რა სცენარი მოყვებოდა ამ ყველაფერს და შიდა ეროვნული ტრაგედია ისიც, რომ რუსული ავიაკომპანია, რომელიც დღე-დღეზე დაიწყებს ფრენებს რუსეთის მიმართულებით Red Wings-ი, ოკუპირებული აფხაზეთი მას ყავს ქვეყნების სიაში შეყვანილი და აი ამიტომ გეკითხებით, რომ აი მხოლოდ იდეოლოგიური ბრძოლა, მხოლოდ პროტესტი საკმარისია, თუ აი იგივე მაგალითად სანქციების ნაწილში უნდა ველოდოთ პარტნიორების გააქტიურებას, ან პარტნიორებთან უნდა მოხდეს კომუნიკაცია ამ მიმართულებით, იმიტომ რომ მოცნება არ ჩერდება, ხო? ეს არის ცალსახა. ხო, მხოლოდ იდეოლოგიური ბრძოლა, იდეოლოგია არის სიტყვა და სიტყვა არის ისაც განაპირობებს ყველაფერ დანარჩეს. სიტყვა არის ისაც აანთებს ადამიანს, სიტყვა არის ისაც მის მოტივაციას, დაგონებას შეძლებს. თანმიმდევრული სიტყვა, სწორი და სუფთა ადამიანების მიერ ნათქვა მის სიტყვა, სწორი მოტივაციით ნათქვა მის სიტყვა და ის სიტყვა, რომელიც ითარგმნება ცხადია ქმედებაში და არა დარჩება სიტყვად სადღაც აკადემიურ სივრცეში ან თუნდაც ტელესტუდიაში. აქედან გამომდინარე, ასეთი სიტყვა თქვენი აზრით ჯერჯერობით ოპოზიციამ, ანუ ჩვენ ყველამ ასეთ სიტყვა ითქვა? ჯერ არ თქვა ასეთ სიტყვა სამწუხაროდ, მაგრამ ეს სიტყვა უნდა ითქვას და ეს არ არის ერთი სიტყვა. ეს არის რუტინა, ჩვენ ყოველთვის ველოდებით, აი ერთი რაღაც მოხდება და ცოტა გავიჭიროთ, ცოტა აი ცოტა ხანი დავდგებით წვიმაში, როგორც 2003-ში ვიდექით და ნუ უცბად მერე რაღაც შეიცვლება და დავისვენებთ, ხო? არა, ეს არის ყოველდღიური რუტინა, ყოველდღიური ბრძოლა. ვიმეორებ, 7-9 მარტის აქციებმა რომ გადაიარა, ხო? 64 დღეში ესენი ისე კონორზე იყვნენ და რაღაცებს ლაპარაკობდნენ და დაგვავიწყდა რომ 3-4 დღის წინ მათ დაერქვათ მოღალატეები. ეს ფრაზა, ეს სიტყვა, ეს ახლდება, არ უნდა დავივიწყოთ. ეს ხალხი იგივეა. მათ შორის საუკეთესოებიც ბჭყალებში, ხა ამათში საუკეთესო როგორ შეიძლება არსებობდეს, ხო? ხა ძალიან კომიკურია მართლა, ხა მიკი მაუსები ხო არ არიან ყველა, მაგრამ ერთი გამოვიდა დღეს და ამბობდა რომ ხო, შედარებით უფრო გამოჩენილი. ღარიბაშვილიო მართლა, ხა რაზე თუ გინდა ნობელიო თუ გინდა რაღაცა, ხა რაღაცა წმინდა ხო არსებობს ხალხო მართლა, მეზობელი ხო ყავთ, მეგობარი ხო ყავთ, ოჯახის წევრი ხო ყავთ, ვაფშე როგორ არ გიტყდებათ მართლა? აი როგორ არ გიტყდებათ ამას რო ამბობთ? მართლა ხო ვერ ფიქრობ, ანუ არ მინდა დავიჯერო რომ რომელიმე თქვენგანი მართლა ასე ფიქრობს. შეუძლებელია. აი ოდნავ მაგალი, ძალიან ბევრი უფრო მაგალი აზრის არ ვარ თქვენზე, მაგრამ ოდნავ მაგალი აზრის ვართ, ეხა არც ერთი თქვენგანი არ ფიქრობს, რომ ღარიბაშვილი იმსახურებს მადლობას, აი ვიცი, მშვიდობისთვის და მითუმეტეს ნობელის პრემიას, ხო, რა ნობელის პრემიას კი არა და ოჯახში არ არის შესაძლებელი, თავმოყარე ოჯახში. მაგრამ ვიმეორებ, ჩვენი მთავარი გამოწვევა, როგორ დამთავრდა საბჭოთა კავშირი, როგორ გავიმარჯვეთ 9 აპრილს, 9 აპრილს გავიმარჯვეთ იმით, რომ საბჭოთა მილიცია გადავიდა ხალხის ხარეს. ჩვენ გავიმარჯვებთ მაშინ, როდესაც ივანიშვილის ზონდერები მიხვდებიან, რომ ისინი სახში რომ მივლენ, მათ ისეთ სიტუაცია დახვდებათ, რომ ისინი ხალხის გარეს უნდა გადავიდნენ. კი აღარ გვესვრიან, ჩვენ მხარეს გადმოვლენ. და ამას ვერ უნდა წონიდეს მეორე მხარეს ის ქრთამი, დაშინება, რა ვიცი, რა მეთოდებიც აქვთ აი ამ რუსულ, რა ვიცი, რუსულ ხელისუფლებას და ეს არის ერთი მხრივ, მეორე რაღაც კონკრეტული მატერიალური ხეირი, მეორე მხრივ დაშინება, კომპრომატები და ასე შემდეგ, ხო? აი ეს ვეღარ უნდა წონიდეს იმ წნეხს, რომელსაც ისინი იგზნობენ არამხოლოდ ჩვენგან, აი საკუთარი ოჯახებიდან. აი ეს რეალობა უნდა შევქმნათ ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა და ასეთ რეალობას უნდა დაველოდოთ, ამისთვის ერთობაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ირაკლი ღარიბაშვილის და ქართულად სამის გადაწყვეტილებების კვალდაკვალ ნამდვილად საჭიროა სიმძლავრე და ძალა, რომელიც აუცილებლად ყოველთვის არის ერთობაში. ზაზა ბიბილაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს დღის სტუმრის ფორმატში. ამით დღევანდელი დღის სტუმარი არის დასრულებული. ჩვენ ერთმანეთს ამ ფორმატში უკვე პარასკევს შევხვდებით. იქამდე რასაკვირველი ახალ ამბებში. მადლობა რომ გვეყურეთ და დროებით.